გაგვიცანი. მოგესალმებით, მე ვარ ლიზი კვიმსაძე, 15 წლის, ქალაქ ქუთაისიდან. ჩემი ჰობი არის წიგნების კითხვა, ფილმების ყურება. რას მოელი სატელევიზიო ფესტივალისგან? კონკურსი ოქროს მართვე, ჩემთვის შეიძლება ითქვას, რომ არის დიდი შანსი. პირველ რიგში საკუთარი თავის გამოვლენის, დამოკიდებულებების, ინტერესების და ასე შემდეგ. და იმედი მაქვს, რომ გარკვეულ წარმატებას მომიტანს. რა არის ჩემთვის მუსიკა? ჩემთვის მუსიკა არის ძალიან ბევრი რამ, ყველაფერი. მუსიკა არის ის, რაც გამოხატავს ზოგადად ადამიანის ემოციებს. და ვცდილობ, რომ საკუთარი თავი გამოვხატო მუსიკაში. რომელი მუსიკის ჟანრი უფრო გიზიდავს? ალბათ უფრო კლასიკური მუსიკა, ხშირად უსმენ ემი ვაინჰაუს, თოფიც და ასე შემდეგ. რას ეტყოდი პირდაპირ ეხლა შენს მასწავლებელს, შენს პედაგოგს? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მე აქ ვარ თქვენს გვერდით და მაქვს შანსი, რომ გადმოცეთ ჩემი თავი. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებები თითოეულ კონკურსანტს. მადლობა. მზე ჩემს სიცოცხლეს სინათლით ავსებს, როცა კარი ქრის და ავდარია, ერთად დავდივართ მიწაზე ცაზე. მზე ჩემი კარგი მეგობარია, მე მზის ხელებზე ბავშვი ვიწევარ, როცა კარი ქრის და ავდარია, ხშირად გონია ვიქნები ვიდრე, რადგან